რა სასურათად დადგი შეჩემისა რა. შენც ეხლა ის არ იყო სალვადორ დალის ნახატივი ჩეჩ. ეს ბურთულებია წაიღებს და დადებს იმას რა ქვია, პორნო საიტზე დადებს რომ კაცები დაქირავებენ. თქვენც ეხლა ის არ მყავდეთ რა ქვია. იქნება პაპაშა. მაგრამ წინში გავიყვანე 52 პაპაშა კი არა, მამაშა გვია რაღაც, ჰა? მამაშა გვია, მამაშა. მამაშა იყო ადრე. მაგრამ მამაშობა რაღაცა დიდი გადასახადია რა, ხო იცი? ადრე რო პატარა რო იყო? პატარა რო იყო, მე იმდენი მახინჯი იყო, სანამ ხორცს არ ჩამოგინებდნენ, კისერზე სახლი არ ეთამაშებოდა. ნეტა პატარა როგორი ლამაზიც ვიყავი. პატარა როგორი ლამაზიც ვიყავი, ისეთი ლამაზი ვიყო ეხლაც შეჩემა რაღა მიჭირს შეჩე. ადრე როინასთან ერთად ჩალიკობდი, ხო შენ? პანდელიკობდა, როინა პანდელიკობდა. მერე ის დაიჭირეს რა. ესე დაინახეს მას მედია და ამოიდგმეს ენა ბოდიშ. გადაიკეთა მერე ის რა. და ეხლა პაპაშა რა, პაპაშაზე არ არის რომ კანონმდებლობა არ კრძალავს რა. კონსტიტუციაში არ არის ეგეთი რომ პაპაშობა აკრძალულია და აი ეს ბაზარი არ არის, მაო საათი 800 ევრო. დანიცხება ნახე, შეკრიათ ბაზარი არ წამჩვენე. როგორ? რა მე დავთამაშებ და საქონელია შეჩემ. ხალხი იყურება ზემოდან, ზარდო მუშაო ვარ ძმა. აბა ხალხი. ესაა ხალხი? ნახე ბიჭო რა მხელა თავი აქვს, ნუ პატარა რო იყო მგონია ტაფით ეღირებოდა ეს. აბა, წავიდა ქართველები. ისინი ბავშვები ვეღარ ვარჯიშობენ ესე ისე. სულ ყველა ფანჯარაშია გადმოყურებული, ქალი ზოგი ვითომ სარკმელში იყურება ფანჯარაში და ჩვენც ის სწორი ისე რა. მაგია, ოი რა კარგად ჩანს. ეს არის თუ არა ეს. ეგ არის თუ არა, აბა რა, აბა ეს რა არის მთლიანად. გადმოდი ერთი ამასაც ჩემი ძმა ხარ მაგი.